გამარჯობა ეთერშია კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს ანუკა ბუავა გაგაცნობთ 11 საათი ისტორიულ მატჩამდე შეხვედრის ადგილი კიოლნი რეინ ენერჯი სტადიონი ჯვაროსნები ესპანეთის ნაკრებთან შესახვედრად ემზადებიან დღეს ევრო 2024-ის მერვეთ ფინალია საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ბოლო ვარჯიში სრული შემადგენლობით ფელბერტის საწვრთნელ ბაზაზე გამართა პორტუგალიასთან სენსაციური გამარჯვების მოპოვების შემდეგ ფლეიოფში ამოცანა გართულ და ჯვაროსნები კონტინენტის ერთ-ერთ ფავორიტს ხვდებიან ესპანეთის ნაკრები ერთადერთი გუნდია, რომელსაც ჯერ გოლი არ გაუშვია და ჯგუფურ ეტაპზე სამივე მატჩი მოიგო. თუმცა დებიუტანტმა ქართველებმა ევრო 2024-ზე საკუთარი სიტყვა უკვე თქვეს. ძლიერი დაცვის ხაზი, აქტიური კონტრშეტევები, ტექნიკური და არასტანდარტული ფეხბურთი. ასე გამოიყურება საქართველოს ნაკრები დღეს, რომელიც ევროპის 16 საუკეთესო გუნდს შორისაა. შეხვედრას ფრანგი არბიტრი ფრანსუა ლეტესიე გაუძღვება, ესპანელებს კი დიდი ალბათობით სანერვიულო ბევრი ექნებათ. რატომ ამას უკვე ლაშა დვალიშვილისგან გავიგებთ, რომელიც გერმანიიდან გვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ლაშა, პირველ რიგში როგორია ქართველი ფეხბურთელების განწყობა და რამდენად შესაძლებელია, რომ სანიოლმა შემადგენლობაში ცვლილებები შეიტანოს? დინამშვიდობის, ანუკა, მოგესალმები, მივესალმები კურიერის მაყურებელს და რუსთავიორის მაყურებელს, ისევ ტრადიციულად გერმანიიდან, ვიმყოფებით სასტუმროსთან, სადაც ცხოვრობს და განწყობას იქნის საქართველოს ნაკრები დღეს, სხვათაშორის განსხვავებით სხვა დღეებისგან, არ ვიცი, ეს ამინდმა იქონია გავლენა თუ უბრალოდ გულშემატკივრები ცდილობენ, რომ ბიჭები არ შეაწუხონ, არ არიან ჯერ გულშემატკივრები აქ ადგილზე და სრული სიმშვიდეა, ძალიან სიწყნარეა, არავინ არ ჩანს, ჩიტების ჩიკჩიკის მეტი არაფერი არ ისმის, ზოგადად აი აქ ისეთი ლოკაციაა, რომ იდეალური გარემოა იმისათვის, რომ ქართველმა ფეხბურთელებმა სათანადოდ შეძლონ მომზადება მოახლოებული მატჩებისთვის. აბსოლუტურად გეთანხმები, ესპანეთის ნაკრებმა სამივე შეხვედრა მოიგო და ერთადერთი გუნდი აღმოჩნდა ევროპის ჩემპიონატზე, ჯერჯერობით ამ ეტაპზე, რომელმაც 100%-იანი მაჩვენებლით გადალახა ჯგუფური ეტაპი სამი მოგები ცხრა ქულით და შესაბამისად ისიც უნდა აღინიშნოს, რომ არ ყავდა სუსტი ჯგუფი, ყავდა ჯგუფში იტალია, ხორვატია და ალბანეთის ძალიან სიმპათიური გუნდი, რომელიც ძალიან კარგ ფეხბურთს თამაშობდა და აი ამ ვითარებაში მოახერხა, რომ არც ერთი გოლი არ გაუშვა, მოაგროვა ცხრა ქულა და შესაბამისად გავიდა შემდგომ ეტაპზე და ნახოთ, მე იმედი მაქვს, რომ შემდგომი ეტაპიდან უკვე ვეღარ გავა ესპანეთის ნაკრები. რაც შეეხება განწყობას, განწყობა არის იდეალური, როგორც ყოველთვის, მით უმეტეს სულ ვამბობდი, რომ პირველივე დღიდან ბიჭების განწყობა და საქმისადმი დამოკიდებული იყო ძალიან ამაღლებული და ეს ნათლად აისახა ჩვენს მიერ ჩატარებულ შეხვედრებში და აქ არის კიდევ ის მომენტი, რომ თვითონ მათ ამ რწმენას, ამ თავდაჯერებას უმძაფრებს ქართველი გულშემატკივარი, რომელიც აქ იმყოფება. მაისური, რომელიც შენ გაცვია, მაისური, რომელიც მე მაცვია, ეს გერბი, ამ ყველაფერს ეს ბიჭები თავიდან ბოლომდე ითავისებენ და შესაბამისად ეს არის ამ მათთვის ყველაზე ზე მთავარი და ამოსავალი წერტილი, თუ რომელი ქვეყნის ჰიმზე დგანან. შესაბამისად ეს განწყობა გადადის მთლიანად მოედანზე, მოედნიდან გადმოდის ყოველწამიერ ცხოვრებაში მათ, აი რაც აქ არიან გერმანიაში, და ეს ყველაფერი ისახება უკვე შედეგზე გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ჯაჭვი. მთელი ამ ხნის განმავლობაში საქართველოს ნაკრების ირგვლივ იყო სულ პოზიტიური, ყოველ შემთხვევაში თითოეული ჩვენგანი, თითოეული ქართველი ცდილობდა, რომ შექმნილი ყოფილიყო პოზიტიური და დადებითი გარემო და ასეც იყო თუ არ ჩავთვლით გარკვეულ მომენტებს. თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ ამ ბიჭებმა ჩატარებული მატჩებიდან გამომდინარე აბსოლუტურად ყველას, მათ შორის ყველაზე სკეპტიკურად განწყობილ გულშემატკივარსაც კი დაანახეს, რომ უნდა ირწმუნონ საქართველოს ნაკრების, თუ კი მათ შეძლეს დამარცხება ესპანეთის ძლიერი გუნდისა, რატო არ შეიძლება დავამარცხოთ, აი ენა მიყილა, პორტუგალიის ძლიერი გუნდისა, რატო არ შეიძლება დავამარცხოთ ესპანეთის კიდევ უფრო ძლიერი გუნდი, მიუხედავად მათი შემადგენლობისა, მიუხედავად მათი სისწრაფეებისა, მათი ტექნიკური მონაცემებისა და ინვარსკლავებისა, რომლებიც მათ ყავს. ჩვენ გვაქვს ჩვენი კოზირები, ესპანეთს აქვს თავისი კოზირები, თუმცა ძალიან საინტერესო პრესკონფერენცია იყო ესპანეთის ნაკრების მთავარი მწვრთნელისა, რომელმაც აქცენტი გააკეთა საქართველოს ნაკრების რამდენიმე მიმართულებაზე და მათ შორის იმ მაისურზე და იმ დამოკიდებულებაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს და რომლითაც დღეს მთლიანად შეიმოსება კიოლნი აი ამ მატჩის მოლოდინში. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარი და შემდეგ განაგრძოთ საუბარი.
საკვალიფიკაციო ეტაპზე საქართველოსთან ჩატარებულ მატჩთან შედარებით აბსოლუტურად განსხვავებული შეხვედრა გველოდება. ვილისანიოლის თქმით, სწორედ ამ მატჩის წაგების გამო არიან ევროპის ჩემპიონატზე. ასე რომ სრულიად განსხვავებული თამაში იქნება და ნებისმიერი შეცდომა ძვირად დაგვიჯდება. საქართველოს დიდ პატივს ვცემთ, მათ პორტუგალია დაამარცხეს და ეს ადასტურებს, რომ მომზადებული გუნდია. მეტოქის ერთ-ერთი დამახასიათებელი თვისება და ძალა კონტრშეტევებია, რასაც დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ. ასევე ინდივიდუალურად ფეხბურთელებს. არ მინდა დაგვავიწყდეს, რომ კონტრშეტევებზე ძალიან სწრაფად გადადიან. გარდა ამისა, კარგი ფეხბურთელები ხართ. მამარდაშვილს რაც შეეხება, ის მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესოა. საქართველოს ნაკრებს ნებისმიერი მეტოქის დამარცხების პოტენციალი აქვს. ჩვენ მაქსიმალურად კარგი ფეხბურთი უნდა ვაჩვენოთ. ნებისმიერ მეტოქესთან თამაშზე ბევრს მუშაობთ. გამარჯვებისთვის გავდივართ მოედანზე. ასე იქნება საქართველოსთანაც. ჩვენ გვყავს ინდივიდუალური ტალანტები და ვეცდებით მეტოქე გავაოცოთ. რაც შეეხება შემადგენლობას, ანუკა შეიძლება იყოს გარკვეული ცვლილებები განხორციელებული შემადგენლობაში. ჩვენ თუ გავითვალისწინებთ ესპანეთის ნაკრების ამ ძალიან სწრაფ და ტექნიკურ ფლანგის მოთამაშეებს, თუმცა როგორც წესი მწვრთნელები ცდილობენ ხოლმე, რომ გამარჯვებული შემადგენლობა არ შეიცვალოს და იგივე შემადგენლობა გამოიყვანონ მინდორზე, ამიტომ ჯერ ძალიან რთულია იმის თქმა, მოახდენს თუ არა ვილისანიოლი გარკვეულ ცვლილებებს. ერთი რაც არის დამაიმედებელი არის ის, რომ საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში ყველა ჯამთელი და თარი ყველა კარგად არის ერთადერთი აზორ მექვაბიშვილი არ გვეყოლება, რომელიც დისკვალიფიცირებულია ყვითელი ბარათების გამო. დანარჩენი ყველაფერი და ყველა აბსოლუტურად მწყობშია და შესაბამისად სრული მობილიზებით ემზადება დღევანდელი ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან რთული შეხვედრისთვის. მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ნაკრებმა თავისი სიტყვა ევროპის ჩემპიონატზე უკვე თქვა. ჩვენ ამას ბევრჯერ გავუსვით ხაზი, რომ ყველას დავანახეთ და ყველას დაანახა საქართველოს ნაკრებმა, რომ ევროპის ჩემპიონატზე აი ამ საუკეთესო 16 ეულში ევროპის ელიტარული ნაკრებებისა საქართველოს ეროვნული გუნდი არ არის შემთხვევით მოხვედრილი. პრესა მთელი, არა მარტო გერმანული, არამედ მთელი ევროპული პრესა, სპორტულ მედიას გულისხმობ, რასაკვირველია, ზედმიწევნით აკვირდება საქართველოს ნაკრებს და ყველას მხრიდან არის პოზიტიური შეფასებები. მიუხედავად იმისა, რომ ესპანეთის ნაკრებს აქვს ძალიან ბევრი ძლიერი მხარე, ჩვენს გვაქვს ძლიერი მხარე, სავარაუდოდ ციულად 5-3-2 ტაქტიკის ითამაშებს ვილისანიოლი. ეს გამომდინარეობს ჩვენი წყობიდან, რასაც ძირითადად სუ თამაშობს ვილისანიოლი და ბუნებრივია ჩვენ ვეცდებით გამოვიყენოთ ჩვენი მთელი მთავარი კოზირი, რაც არის სწრაფი კონჩეტევები და მეტოქის ნახევარზე სწრაფად გადასვლა, რამაც ჩვენ უნდა მოგვიტანოს დადებითი შედეგი. გამომდინარე იქიდან, რომ ზოგადად ესპანეთის ნაკრები არის ის გუნდი, არა მარტო ევროპულ, არამედ მსოფლიო ფეხბურთში, რომელსაც ძალიან უყვარს, ოდესაც ფეხბურთი თავა გაქვს და შესაბამისად წარმართავს სასურველი თავისი ინიციატივით ამ შეხვედრას. ამიტომაც არის ხოლმე, რომ პროცენტული მაჩვენებელი ფეხბურთის ფლობისა სტატისტიკის მიხედვით არის უაღრესად დიდი, მაგალითად ესპანეთის სასარგებლო 70-30-ზე, 80-20-ზე, და ეს არ აქვს მნიშვნელობა რა რანგის მეტოქე იქნება. ყოველ შემთხვევაში ესპანეთის ნაკრები მუდმივად ცდილობს სწორედ აი ამ სცენარით ითამაშოს. თუმცა ითამაშოს როგორც უნდა. ჩვენ ყავს ჩვენი მაგარი ფეხბურთელები, ჩვენ ყავს მამარდაშვილი კარში და ჩვენ გვაქვს ჩვენი უპირატესობები, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. ერთადერთი, რასაც მე ვფიქრობ, რომ გულშემატკივრისთვის გააფუჭებს გარემოს, ეს არის ამინდი, უკვე ტრადიცია ჩამოყალიბებული გერმანიაში, თუმცა ვინიც ის ეს ამინდი შეიძლება პირიქით, ამ ამინდმა შეიძლება პირიქით და მე იმეს ვიქონია, რომ ჩვენ წისქვილზე დაასხას წყალი. იმედია ლაშა გამარჯვების მოლოდინით გემშვიდობებით. ლაშა დვალიშვილი საუბრობდა გერმანიიდან პირდაპირ ეთერში. საქართველოს ეროვნული ნაკრების მხარდასაჭერად ემზადება მ-12 მოთამაშეც. ქომაგები კელნის მიმართულებით რამდენიმე ეტაპად გაიმგზავრნენ. გერმანიის მიმართულებით მესამე ჩარტერული რეისი დღეს გამთენიისა შესრულდა. თავდაპირველად ავია რეისი დაინიშნა, თუმცა დიდი მოთხოვნიდან გამომდინარე კიდევ სამის დამატება გახდა საჭირო. ბილეთების ფასი მთავრობის მიერ არის სუბსიდირებული, ამაღლებული განწყობით დატოვეს დედაქალაქი გულშემატკივრებმა, რომლებსაც ისევ გამარჯვების მოლოდინი აქვთ. ძალიან დიდი მოლოდინები გვაქვს, აუცილებლად უნდა მოვიგოთ. გონიათ, რომ ესპანეთს მოუგებს? რა თქმა უნდა. ისეთი თამაში აჩვენა პორტუგალიასთან, რომ
შეიძლება რა გამორიცხული არ არის რომ მოვიგოთ. არა, მოგებას მშვენება, შეიძლება ფრედავამთავროთ, მაგრამ თავარია რომ მომდენო ეტაპზე გავიდეთ რა და ბედნიერები ვართ იმით რომ იმის ამბიცია გავგიჩინა ჩვენა ნაკრებმა რომ შეიძლება ესპანეთს გავცდეთ. ამით ყველაფერი ნათქვამია რა. ჩვენ ბიჭებს გაუმარ ჯოს! გაუმარ ჯოს! დაუმარ ჯოს. ემოციები და მოდინე არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ ჩვენმა ბიჭებმა შეძლეს ის, რასაც ფელი საქართველოს ელოდებოდა. ვუსურებს, წარმატებებს და დარწმუნებული ვარ, რომ უდიდესი შანსი გვაქვს კიდევ ერთხელ გასახელოთ ჩვენი ქვეყანა. მოლოდინი ხა ნებისმიერ შემთხვევაში მოგების, რა თქმა უნდა. რა დასაკვირ. როგორი უპირატესობა რამდენადაც არ უნდა გქონდეთ იმათ კლასის მხრივ, მაინც მოლოდინი ჩვენი გამარჯვება. ემოცი მართლა წარმოუდგენელი, არც მეგონა არასდროს რომ შეიძლებოდა მსგავსი ემოცია მქონოდეთ, იმიტომ რომ პირველია ჩვენი ნაკრებისთვის, ხო? და ყოველთვის ძალიან მიყვარს ფეხბურთი, ყოველთვის ხომაგობ ფეხბურთს და ვარ გერმანიის ხომაგი და ზემზადები ყოველ ჩემპიონატზე მათ საკომაგოდ და თურმე არაფერი არ ყოფილა საერთოდ. დღეს არ მიყურებია გერმანიის თამაშისთვის. აღარ მაინტერესებს. მეშინია მართლა წინასწარ. რა გული არ გამისხდეს წინასწარ მეშინია. მოგების შემთხვევაში და წაგების. მოგების შემთხვევაში უფრო მეშინია. ემოციის ვიდრე წაგების. გერმანიის მსგავსად დიდი საფეხბურთო ნებათა ღელვაა საქართველოშიც. გულშემატკივრები ტრადიციულად ტელეეკრანებთან და სპეციალურად მოწყობილ სივრცეებში შეიკრიბებიან. ხომაგებისთვის მიხელ მესხის სტადიონი დღესაც გაიღება, სადაც მორიგი ისტორიული თამაში პირდაპირ ეთერში 6 მონიტორიდან გადაიცემა. ამ წუთებში კი ბოლო სამზადისი მიმდინარეობს იმისთვის, რომ გულშემატკივრებმა სტადიონზე შესვლა მატჩის დაწყებამდე 2 საათით ადრე შეძლონ. რა ხდება ამ წუთებში მესხის სტადიონზე? ამას უკვე მარიამ ჯანელიძე გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდს. და მარიამ გისმენთ. ამ წუთებში ტექნიკური მოსამზადებელი სამუშაოები თითქმის უკვე მზად არის. ჩვენთან ერთად არის მერიის წარმომადგენელი, რომელიც უფრო ზუსტად გვეტყვის, რა აქტივობები ელოდება აქ მოსულ გულშემატკივარს. როგორც წესი, ტრადიციულად 6 საათზე იწყება ხოლმე. გარე პერიმეტრზე სხვადასხვა ღონისძიებები უკვე 9 საათზე, 2 საათით ადრე მატჩის დაწყებამდე იღება კარი და გულშემატკივარი იკავებს ტრიბუნებს. ნინუცა ბუცხრიკიძე არის ჩვენთან ერთად. ნინუცა, მოგესალმებით, ცოტა ახლოს რომ მოხვიდეთ ჩვენთან. დღეს რას უნდა ელოდოს აქ მოსული გულშემატკივარი? ყოველ თამაშზე რაღაც სიახლე მაინც ხვდებათ ხოლმე მათ. დღესაც დარწმუნებული ვარ, რომ ისტორიული მატჩი გველის წინ და ჩვენ უკვე მეოთხეთ თბილისის მერია დიდი სიხარულით არის ჩართული იმაში, რომ მეოთხეთ მისცეს ქართულ გულშემატკივარს, ვინც გერმანიაში ვერ იქნება სტადიონზე, რომ აქედან გუმხურვალედ გულშემატკივროს ჩვენს ნაკრებს. მიხელ მესხის სტადიონი დღესაც როგორც წინა მატჩებზე, მატჩის დაწყებამდე 2 საათით ადრე გაიხსნება. მატჩის დაწყებამდე სხვადასხვა ტიპის აქტივობები ხდება გულშემატკივარს, რა თქმა და თემატური და სპორტული გათვლილი ყველა ასაკობრივ კატეგორიაზე. ბავშვებისთვისაც მათ შორის ძალიან საინტერესო აქტივობებია და ძალიან ბედნიერად არიან ხოლმე ჩართულები. რა თქმა უნდა, კვების ზონა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია. რამდენი კითხეთ, ტრანსპორტი ყველა გასულ მატჩზე განსაკუთრებული რეჟიმით მუშაობს. აი დღეს თუ არის გათვალისწინებული ის, რომ შეიძლება იყოს დამატებითი დრო და შემდეგ უკვე პენალტების სერია. დიახ, რა თქმა უნდა, ტრანსპორტის ზუსტად როგორც წინა მატჩი დაიწყო ჩვენი დროით 23 საათზე, დღესაც 23 საათზე მოგხსენებათ რომ იწყება, შესაბამისად საზოგადოებრივი ტრანსპორტი იმუშავებს მანამ, სანამ არ დატოვებს გულშემატკივარი სტადიონს. ამიტომ ღამის 2 საათზე არის დაანონსებული, 2 საათამდე იმუშავებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი და თუ საჭიროება იქნება ამის, რა თქმა უნდა, ეს ვადაც გაიზრდება. ამიტომ ყველას გელოდებით დღეს ოჯახებით მოგწანდით, რომ ერთად გულშემატკივროთ ჩვენს ნაკრებს და საუკეთესო მოლოდინები გვაქვს, რა თქმა უნდა, როგორც ყველა წინა მატჩზე. ძალიან დიდი მადლობა. მეტოქე არის ძალიან ძლიერი, ფაქტობრივად ჩემპიონატის ფავორიტი არის ესპანეთი, თუმცა ევრო 2024 ნამდვილად არის სენსაციების ჩემპიონატი. ამიტომ ქართველი გულშემატკივარი ელოდება, რომ დღესაც ეროვნული ნაკრები იქნება იმ ფორმაში, რომ შეძლოს ღირსეული მეტოქეობა გაუწიოს და გავიმარჯოთ კიდევაც. გულშემატკივარი ეს არის მე-12 მოთამაშე, ასე ხშირად ამბობენ ხოლმე, რომელიც ნაკრებს ემატება და ეს მე-12 მოთამაშე ნაწილი მათგანი უკვე არის გერმანიაში, სუბსიდირებული რეისები დაინიშნა და გუშინ უკვე განხორციელდა რამდენიმე რეისი. ჩვენ მგზავრებსაც ვესაუბრეთ, მათგან ბევრი იყო ისეთი, რომელიც გასულ სამ მატჩს უკვე დაესწრო, გუშინ წინ ჩამოვიდა თბილისში და გუშინ ისევ გაბრუნდა იმისთვის, რომ გვერდში ედგეს ეროვნულ ნაკრებს, თუმცა არიან ისეთებიც, ვინც ვერ მოახერხა გერმანიაში წასვლა და აი ეს მე-12 მოთამაშე თბილისში წავს და საქართველოს ეროვნულ ნაკრებს და ტრადიციულად ვინც დედაქალაქში არის მესხის სტადიონზე ველოდებით. 6 ეკრანი არის დამონტაჟებული ტექნიკურად წინა მატჩებზე გამართული.
გამოსახული ყო ყველაფერი ყოველი წერტილიდან ჩანდა გამოსახულება ამასთან ერთად მათ სახლთა თან სხვადასხვა აქტივობები მათ შორის შესვენების დროს აქ მთელი ტრიბუნა მღერის იმ სიმღერებს რომელთაც ვამხნევებთ ხოლმე სტადიონზე ეროვნული ნაკრების ფეხბურთელებს ამიტომ აი აქ ათასობით ადამიანი ამ ეტაპზე 15000 ადგილი არის იმისთვის რომ კომაგები დაიკავონ ტრიბუნები მესხის სტადიონზე სრულად გადავსებული არის ხოლმე ტრიბუნა გასულ მატჩებზე ყოველ შემთხვევაში ასე იყო არც ამინდმა შეუშალა ქართულ გულშემატკივარს ხელი და არც სხვა პირობებმა ამიტომ დღესაც მოლოდინი არის ესეთი რომ მე-12 მოთამაშე რომელიც საქართველოს არის დარჩენილი მესხის სტადიონზე შეიკრებება ბუნებრივია რეგიონებშიც შესაბამისად არის გარკვეული ლოკაციები სადაც გარე სივრცეში იქნება ჩვენება დღეს თბილისის დროით 11 საათზე ყველანი შევიკრიბებით ეკრანებთან იმისთვის რომ გუგულ შემატკივროთ ეროვნულ ნაკრებს და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ევრო 2024 ნამდვილად არის სენსაციების ჩემპიონატი ეროვნული ნაკრების შესახებ საერთაშორისო მედიაში არ წყდება საუბარი წერენ ამბობენ რომ ყველაზე დიდი შოკი იყო პორტუგალიასთან გამარჯვება მაგრამ უფრო ძლიერი შოკისთვის დღეს ვართ მზად და 11 საათზე ყველას ელოდებიან მიხეილ მესხის სტადიონზე ნამდვილად მარიამ მორიგ სენსაციას ველოდებით დღესაც მარიამ ჯანელიძე საუბრობდა მესხის სტადიონიდან პირდაპირ ეთერში. ეროვნული ნაკრების მხარდასაჭერად განსაკუთრებულად ემზადებიან რუსთავშიც დიდი ეკრანი ცენტრალურ პარკშია დამონტაჟებული სადაც კომაგებმა შეკრება დილიდან დაიწყეს. მსვლელობა ქალაქში გამართეს ასევე დღის განმავლობაში რუსთავის პარკში მოეწყობა სხვადასხვა გასართობის სივრცე და ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გაყიდვა. რუსთავში რუსთაველ ფეხბურთელ ოთარ კიტეიშვილს განსაკუთრებულად გულშემატკივრობენ. ანი ხოშტარია გვერდდება ამჯერად პირდაპირ ეთერში ანი რა ხდება რუსთავში და როგორ მიმდინარეობს ამზადისი ადგილზე დილი სანიოლის გუნდი ფორმაშია და დილიდან ფორმაშია რუსთავიც მანამ სანამ კიონში თბილისის დროით ზუსტად 23 საათზე საქართველოს ესპანეთის მატჩი დაიწყება რუსთავში გულშემატკივარი პარკში დილიდანვე შეიკრიბა მოაწყვეს მსვლელობა ქალაქის ქუჩებში დროშებით შეწახილებით და ყველას ეპატიჟებიან ცენტრალურ პარკში სადაც არის დამონტაჟებული დიდი ეკრანი და ექნება შესაძლებლობა საქართველოს ესპანეთის მატჩის პირდაპირ ტრანსლაცია ის უყურონ და ერთად უგულშემატკივრონ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს. ასევე დღის განმავლობაში ცენტრალურ პარკში არაერთი ღონისძიება არის დაგეგმილი, მაგალითად 6 საათიდან მოეწყობა საფეხბურთო სივრცე, სხვადასხვა გასართობი აქტივობები, უკვე 7-ის ნახევარზე კი დაიწყება ადგილობრივი შემსრულებლების კონცერტი და რა თქმა უნდა ეს საღამო მიეძღვნება საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელებს, როგორც ხედავთ, ჩემს სურქს უკან არიან გულშემატკივრები რომლებიც ეროვნული ნაკრების ფეხბურთელებს გულშემატკივრობენ. აქ არის ამაღლებული განწყობა და ყველა შეერა იმის, რომ საქართველოს ეროვნული ნაკრები გამოიმარჯვებს და სტადიონზე მოაწყობენ ბრძოლა ის საკვირველს. აქ კი გეტყვით იმასაც, რომ განსაკუთრებით გულშემატკივრობენ ოთარ კიტეიშვილს, რომელიც არის ნაკრების ფეხბურთელი. ელოდებიან, რომ დღეს ის გამოვა სტადიონზე და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა გამოიმარჯვოს. თქვენ ალბათ გესმით შეძახილები და ეს გამხნევება, რასაც გულშემატკივრები რუსთავიდან უგზავნიან საქართველოს ეროვნულ ნაკრებს. განსაკუთრებულად ემოციური დღეა რუსთაველებისთვის, იმიტომ რომ არის ნაკრების წევრი კიტეიშვილი და გულშემატკივრობთ მას და გვინდა რომ რა თქმა უნდა დღევანდელი დღე დასრულდეს გამარჯვებით და კიდევ ბევრჯერ ასე ვთქვათ ქალაქს გავაგებინოთ ჩვენი შეკრების მიზეზი. მოლოდინები რა თქმა უნდა ისევე გამარჯვების სურვილი გვაქვს, ჯერა მათი და იმედია ვიხილავთ იმას რაც გსურს და კიდევ ერთ ძლიერ მეტოქეს დავამარცხებთ. რა თქმა უნდა ველოდებით მოგებას, იმიტომ რომ სპორტია, გამურიცხული არაფერი არ არის. რავი, რაც შეეხება მთლიანად აი ამ სპორტულ მოვლენებს, პირადად მეც მივდივარ ოლიმპიურ თამაშებზე წელს და ჩემთვის ეს ძალიან დიდი мотиваცია იყო, რადგან კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ შეუძლებელი არაფერია. დღეს არის ჩემთვის ფინალი, ესეა ჩემს გონებაში. რადგან წარმოუდგენელ მიღწევებს თან გვაქვს, საქმე წარმოუდგენელ ბედნიერებასთან და რაც იყო გუშინ ალბათ განმეორდება დღეს. მთელი რა ვიცი, გულით თვითონ ვერც რომ იგივე მოხდეს და იგივე ემოციებით
დასრულდეს როგორც პორტუგალია. რატომღაც მიგზნობს რომ ესე იქნება. განსაკუთრებული სიამაყეა ჩვენთვის რუსთაველებისთვის ოთარ კიდეიშვილი, რადგან შენი თანამოქალაქე, შენს გვერდზე მოარული ადამიანი რომ იქ არის, ну ეს ბედნიერების პიკია. და მიდი, აქ ვართ. ისინი ვინც ვერ ვართ ბიჭებთან ერთად მოედანზე, ჩვენი ქალაქებიდან უგულ შემატკივრებთ, ვამზადებთ უკვე გარემოს, სადაც შეგვიძლია რომ მთელი ქალაქი გავერთიანდეთ, ეს არის ცენტრალური პარკი, ოქსიგენის სივრცე. ჩემთვის პირადად უკვე ძალიან დიდი ემოცია და ძალიან დიდი წარმატება არის, ვისაც პირადად მადლობას ვეუბნები, თუმცა მოლოდინი არის გამარჯვების ისევ. რუსთაველებისთვის განსაკუთრებული განცდაა ოთარის თამაში და ძალიან გვიხარია, რომ დღეს აქვს შესაძლებლობა რუსთაველებს უყურონ იმ ადამიანს, რომელიც ჩვენს ქალაქში, ჩვენ სტადიონზე თამაშობდა წლების განმავლობაში. გესმით ალბათ შეძახილები გულშემატკივრების მხრიდან საქართველოს გაუმარჯოს. 11 საათზე ნაკლები დრო რჩება, მანამ სანამ კიონში საქართველოს ესპანეთის მატჩი დაიწყება. გესმით ასევე შეძახილები კიტე, როგორ გულშემატკივრობენ და დღეს ჯერათ, რომ ზღაპრის ბოლო დღესაც იქნება კეთილი და საქართველოს ნაკრები გამარჯვებს და საერთაშორისო მედიას კიდევ ერთხელ აალაპარაკებს. რა თქმა უნდა, ჩვენ რუსთაველები ველოდებით გამარჯვებას. და გიტოვებთ ამ სიმღერას, ზღაპრის ბოლო კეთილია. რუსთავში ნამდვილად არის ამაღლებული განწყობა, ანი მადლობა, ანი ხოშტარია საუბრობდა რუსთავიდან პირდაპირ ეთერში. და ახლა უცხოეთ ის ამბები, ომი გრძელდება უკრაინაში, ზაპოროჟიეს რეგიონში რუსული სარაკეტო დარტყმის შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 2 ბავშვია. ვრცელდება ინფორმაცია 11 დაშავებული შესახებ, რომელთაგან 3 ბავშვია, იერიშების შედეგად დაზიანდა ინფრასტრუქტურაც. ოკუპანტები თავს დაესხნენ ქალაქ ვილნიანსკსაც, რომელიც ზაპოროჟიეს მახლობლად მდებარეობს, დაშავდა 31 ადამიანი, 7 კი დაიღუპა. თავდასხმა იყო დნეპროზეც, სადაც რუსული რაკეტა სახლს მოხვდა, გარდაიცვალა 1 და 12 კი დაშავდა. დნეპროში ისევ მიმდინარეობს სამუშაოები, სადაც რუსული რაკეტა სახლს მოხვდა. ამ დროისთვის ცნობილია 1 გარდაცვლილი კაცის შესახებ, უსამძიმრებ ოჯახს და ახლობლებს. დაშავებულია 12 ადამიანი, ყველა იღებს საჭირო დახმარებას. რამდენიმე ადამიანის ბედი ჯერჯერობით უცნობია. ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ გავარკვიოთ ყველა დეტალი. რუსეთი აუცილებლად პასუხს აგებს უკრაინის წინააღმდეგ ამ ტერორისტვის. ჩვენ ვამზადებთ ახალ გადაწყვეტილებებს ჩვენი ხალხის დასაცავად. ომის კიდევ ერთი ცხელი წერტილი ახლო აღმოსავლეთი აღამიცა. ჰაერო თავდასხმები იყო რაფახსა და ხანიუნისზე. სახმელეთო შედება განხორციელდა ჩრდილოეთ ღაზაში, შუჯაიას რაიონში. მსხვერპლის რაოდენობა ჯერჯერობით უცნობი, არიან დაშავებულები, დაზიანებულია ინფრასტრუქტურა. დაკავებით დასრულდა კიდევ ერთი აქცია იერუსალიმში. პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეთანიაჰუს რეზიდენციასთან მიმდინარე დემონსტრაცია პოლიციამ ძალის გამოყენებით დაშალა. ინფორმაცია Times of Israel-ი აღწელებს, ბენიამინ ნეთანიაჰუს რეზიდენციასთან შეკრებილი მოქალაქეები თავრობის შეცვლასა და მძევლების გათავისუფლებას ითხოვდნენ. ჩვენ მათ არ მივატოვებთ, სკანდირებდნენ დემონსტრანტები. ირანში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური 5 ივლისს გამართება. ამის შესახებ ირანის შინაგან საქმეთა სამინისტროში განაცხადეს. პრეზიდენტობის 4 კანდიდატიდან ვერცერთმა შეძლო ხმათა 50%-ზე მეტის მოპოვება, რის გამოც მეორე ტური დაინიშნა. პირველი ტურის შედეგების თანახმად ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი მცირედით უსწრებდა ბირთვულ მოლაპარაკებებში ირანის ყოფილ მთავარ წარმომადგენელს, რადიკალ კონსერვატორს. ესტონეთის პრემიერ-მინისტრის პოსტზე კაია კალას კრისტიან მაჰალის შეცვლის. ამის შესახებ დოიჩე ველე წერს, კრისტიან მაჰალის კანდიდატურა პრემიერ-მინისტრის პოსტზე ესტონეთის მართველმა რეფორმების პარტიამ აირჩია. აქამდე კრისტიან მიჰალის ესტონეთის მთავრობაში კლიმატის მინისტრის პოსტი ეკავა, როგორც ცნობილია კაია კალასი საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის პოზიციას დაიკავებს. იმისთვის, რომ კრისტიან მიჰალი ოფიციალურად ესტონეთის პრემიერ-მინისტრი გახდეს, საჭიროა, რომ ამ გადაწყვეტილებას მხარი დაუჭიროს პარლამენტმა და პრეზიდენტმა. ალარ კარისმა
საფრანგეთში საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს. წინა საარჩევნო გამოკითხვებში მარინ ლეპენისა და ჯორჯ ბარდელას პარტია ეროვნული გაერთიანება ლიდერობს. ეს არის ორტურიანი არჩევნები და 567 მანდატიან ეროვნულ ასამბლეაში მანდატების ზუსტი განაწილების და საბოლოო შედეგების დადგენა 7 ივლისს დაგეგმილი მეორე ტურის დასრულებამდე არ იქნება შესაძლებელი. შეგახსენებთ, საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა ქვეყანაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები მას შემდეგ დანიშნა, რაც ევროპარლამენტის არჩევნებში ეროვნულმა გაერთიანებამ მისი ცენტრისტული ალიანსი დაამარცხა. და ახლა საქართველოს გურჯაანის კულტურის ცენტრში სპექტაკლის ნიკო პრემიერა შედგა. რეჟისორი ლევან ხვიჩია პროფესიონალ და მოყვარულ მსახიობებთან ერთად თითქმის 3 თვის განმავლობაში მუშაობდა. მსახიობებმა სცენაზე თითქმის უსიტყვო წარმოდგენით გააცოცხლეს მხატვრის ცხოვრების ის მხარე, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის უცნობია. უხმოდი, იმიტომ ავირჩიე, რომ ბევრი საშუალება მოეცა ამას ჩვენთვის, თუნდაც იმიტომ რომ ჩვენ გავიტანოთ ფარგლებს გარეთ, საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ნიკო თვითონ ისეთი პერსონა იყო მსოფლიო ვთქვათ მხატვრობაში, მინდა რომ ეს ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახოს ეს სპექტაკლი. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მაღალი ხარისხის სპექტაკლი გამოგვივიდა და ეს აუცილებლად უნდა გავიდეს ფარგლებს გარეთ. ლოცა თელს გურჯაანს, თელს კახეთს აი ესეთი შესანიშნავი სპექტაკლი დადგეს ახალგაზრდებმა, შესანიშნავი, მრავალფეროვანი და მრავალმხრივი და ძალიან პოეტური და ძალიან მხატვრული და დასამახსოვრებელი. მინდა მიულოცო, რა თქმა უნდა, სპექტაკლის ინიციატორებს, ორგანიზატორებს, მსახიობებს, ვინც დღევანდელი დღეს შექმნეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არამხოლოდ მუნიციპალიტეტისთვის, არამედ რეგიონისთვის, არის ფაქტობრივად ახალი სიცოცხლე, ახალი მიზიდულობის ცენტრი და ეს თავისთავად ცხადია განსაკუთრებულ და განსხვავებულ ელფერს აძლევს სახაურობას. რუსთავში მოქანდაკეთა საერთაშორისო სიმპოზიუმი საზეიმო დაიხურა. სკულპტორებმა ღონისძიების სტუმრებს ექსკლუზიურად რუსთავისთვის შექმნილი ქანდაკებები წარუდგინეს. 13 სკულპტორის ნამუშევრები, რომელიც 20 დღის განმავლობაში იქმნებოდა რუსთავის ქუჩებში, განთავსდება. სიმპოზიუმის სივრცეში შეკრებილ სტუმრებისთვის მაია ბარათაშვილის ჯაზის საღამო გაიმართა, დახურვის ცერემონია კი რუსთავის მერმა ნინო ლაცაბიძემ გახსნა და 5 უცხოელ და 8 ქართველ სკულპტორს სიმბოლური საჩუქრებით გადასცა. ქართველ და უცხოელ სკულპტორებს რუსთავის ცენტრ ალურ პარკში არსებულმა ამ სივრცემ პირველად გასული საუკუნის 90-იან წლებში უმასპინძლა, წელს კი პირველად ნინო ლაცაბიძის ინიციატივით გაიმართა. მე ვთვლი, რომ აბსოლუტურად ყველა ქანდაკება ერთმანეთისგან განსხვავებულია და დიდ ენერგეტიკულ ძალას იძლევა დადებით. მე მგონი შედეგი მიღწეულია. ეს არის ალბათ ყველაზე სასიამოვნო პროცესი და დასასრული იმ პროექტის, რომელსაც მთელი ქალაქი ველოდით. 90-იანებში დაწყებული ტრადიცია ჩვენმა გუნდმა აღვადგინეთ და დღეს 14 ახალი ექსკლუზიური ქანდაკება შემატა ჩვენს ქალაქს. აქ არიან ჩინელები, რუმინელები, ქართველები, რაც მთავარია. მე წარმომიდგენია რამ ხელა რაოდენ დიდი ენერგეტიკული გაცვლა ხდებოდა მუშაობის პროცესში და როგორი საინტერესო შედეგები დაიდო, იმიტომ რომ სულ თითოეულ სკულპტორს გააჩნია თავისი ხელწერა. სოფელ ტანზიაში სახალხო ფესტივალის აბაობა 2024 აღინიშნა. ღონისძიების ფარგლებში მოეწყო ადგილობრივი ნაწარმისა და რეწვის ოსტატების ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა. სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ დასწრებოდნენ ქართული საბრძოლო ხელოვნების სპექტაკლს, კონცერტს, ადგილობრივი ფოლკლორული და ქორეოგრაფიული ანსამბლებისა და ინდივიდუალური შემსრულებლების მონაწილეობით. ღონისძიება გორის ქალთა გუნდმა დახურა, ფესტივალის ფარგლებში კი წარჩინებულ კურს დამთავრებულებს სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. ასევე დაჯილდოვდნენ მასწავლებლებს ეროვნულ პრემიაზე წარდგენილი პედაგოგები. თურქან საბა ორბელიანი მშობლიურ სოფელ ტანზიაში მასშტაბურად აღნიშნეთ სახალხო დღესასწაული საბაობა. ნამდვილად შეუფასებელია ის ღვაწლი, რომელიც თურქან საბამ ჩვენი ქვეყნის წინაშე გაიღო და ჩვენც დღევანდელი მოცემულობით, დღევანდელი ქართული იდეოლოგიით, ღირსებით მივდივართ და ვადგევართ იმ გზას, რასაც ევროპისკენ სვლა ქვია.
Iešvili სახელობის ბათუმის ჰოსპიტალი დასავლეთ საქართველოში საერთაშორისო დააკრედიტებული პირველი პედიატრიული სამედიცინო ცენტრი გახდა. Კლინიკური ხარისხისა და პაციენტთა უსაფრთხოების უმაღლესი სტატუსი ჰოსპიტალს ამერიკის აკრედიტაციის საერთაშორისო კომისიასთან რამდენიმე თვიანი მუშაობის შედეგად მიენიჭა. ჰოსპიტალი აჭარის ჯანდაცვის მინისტრმა დაათვალიერა. Ბათუმის იაშვილის სახელობის ბავშვთა ჰოსპიტალი გახლავთ პირველი დასავლეთ საქართველოში პედიატრიული მიმართულებით, რომელმაც გაიარა საერთაშორისო აკრედიტაცია. Მე მინდა მიულოცა მთელ ჰოსპიტალს. ეს არის ძალიან დიდი შრომა მათ მიერ გაწეული. ეს არის წინაპირობა მაღალკვალიფიციური, მაღალტექნოლოგიური და დახვეწილი სამედიცინო სერვისის მიწოდებისა პაციენტისათვის. აქ არის მზაობა როგორც სამედიცინო პერსონალის მხრიდან, ასევე ინფრასტრუქტურულად განახლებული სისტემები და განახლებული ჰოსპიტალი. სახელობის ბათუმის დედაქალაქში ცენტრალური ჰოსპიტალი ამერიკის აკრედიტაციის საერთაშორისო კომისიის მიერ აკრედიტებული პირველი ჰოსპიტალია დასავლეთ საქართველოში. ყველა ჩვენი ძალისხმევა მიმართული იყო პაციენტზე ორიენტაციით, როგორც უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე რისკების მენეჯმენტი. დაიხვეწა პროცესები, შეიქმნა ახალი სისტემები და სრულად მოვედით შესაბამისობაში ამერიკულ საერთაშორისო სტანდარტებთან და ჩვენ ახლა ვცდილობთ და ყველაფერს ვაკეთებთ იმის რომ ყოველდღიურ რეჟიმში მიმოქმედოთ ისე, რომ შევინარჩუნოთ ეს სტატუსი და მუდმივად ვიყოთ ორიენტირებული განვითარებას. პირდაპირ ეთერში უბრუნდებით სამზე, მანამდე კი ყველა მნიშვნელოვან სიახლეს გაეცანით ჩვენს ვებგვერდზე რუსთავი 2 წერტილი ჯიტროებით.